სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ზიარსა და ქოდალოში სპორტული მოედნები გაკეთდა. მოეწყო ტრენაჟორები და ბავშვთა გასართობი სივრცეები. ახალი მოედნები გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა, საკრებულოს თავმჯდომარე ვანო ბერიძიშვილმა და დელეგატის ბიუროს ხელმძღვანელმა ზაზა შოშიაშვილმა მოინახულეს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში ზიარში, ქოდალოში და დარჩეთში სოფლის მხარდაჭერის პროგრამით განხორციელებული ბავშვთა გასართობი სივრცეები და სავარჯიშო სივრცეები მოვინახულეთ. როგორც ვიცით, გასულ წელს 6 ასეთი პროექტი განხორციელდა, ასევე განხორციელდა სამი მრავალფუნქციური მინიმოედნის მშენებლობა რეაბილიტაცია. ამ წელსაც გურჯაანის მუნიციპალიტეტში საგზაო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოებთან ერთად გათვალისწინებულია როგორც ბავშვთა გასართობი სივრცეების მოწყობა, ასევე სავარჯიშო სივრცეების და მრავალფუნქციური მოედნების მშენებლობა რეაბილიტაცია.